კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში პირველი დირექტორის ილია აბულაძის და აკადემიკოს ელენე მეტრეველის განახლებული მემორიალური კაბინეტები გაიხსნა. ასევე აღსანიშნავია, რომ ყველა მსურველისთვის ღია ახალი მუდმივმოქმედი საგამოფენო სივრცე, სადაც დამთვალიერებელი გაეცნობა ივანე ჯავახიშვილის, კორნელი კეკელიძის, ნიკო ბერძენიშვილის, შალვა ამირანაშვილისა და ისიდორე დოლიძის მემორიალურ ნივთებსა და მათ პირად წიგნად ფონდებს. აღნიშნული სივრცეები, რომელთა რეაბილიტაცია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელდა კონფერენციებს, სემინარებს და სხვა სამეცნიერო აქტივობებსაც დაეთმობა. ჯერ კიდევ პირველი დირექტორის ილია აბულაძის დროს შეიქმნა ივანე ჯავახიშვილის კაბინეტი, კორნელი კეკელიძის კაბინეტი, შემდეგ უკვე ილია აბულაძის გარდაცვალების შემდეგ მისი სახელობის მემორიალური კაბინეტი შეიქმნა, შემდეგ მეორე დირექტორის ელენე მეტრეველის მემორიალური კაბინეტი, ცნობილი ხელოვნებაცოდნის, ქართული ხელოვნებაცოდნეობის ერთ-ერთი ფუძემდებლის შალვა ამირანაშვილის კაბინეტი, რომელიც ოჯახმა გადმოსცა ხელნაწერთა ინსტიტუტს, ასევე ნიკო ბერძენიშვილის ოჯახმა გადმოსცა მისი პირადი ნივთები და ბიბლიოთეკა, ასე შეივსო აი ეს ნაწილი ხელნაწერთა ინსტიტუტისა, რომელსაც ჩვენ ბიბლიოთეკას ვაკუთვნებთ, მაგრამ პრაქტიკულად ეს არის ნახევრად დამოუკიდებელი სტრუქტურული ერთეული, რომელიც ემსახურება სწორედ რომ აი ამ მემორიალურ კაბინეტებს და იქ განთავსებულ ბიბლიოთეკებს. ძალიან სულ სავალალო მდგომარეობაში იყო პრაქტიკულად ყველა კაბინეტი, ცალ-ცალკე კაბინეტებად არსებული და დაყოფილი ეს მემორიალური სივრცე კარგავდა თავის მნიშვნელობას და პრაქტიკულად საბოლოო ჯამში რაღაც მკვდრად შობილად მოგვევლინა, იმიტომ რომ ვერავინ ვერ იყენებდა მათ, ან იყენებდა რაღაც ერთეული იმ მეცნიერებისა, ერთეულები, რომლებიც მუშაობდნენ, თქვათ, აი ამ კონკრეტულ პრობლემატიკაზე. Ну, გადაწყდა უპირველეს ყოვლისა ახალი სივრცის შექმნა. ხელნაწერთა ინსტიტუტის ბოლო სართულზე იყო მინაშენი, რომელიც თავის დროზე უნდა დამთავრებული იყო, მაგრამ არ დამთავრდა 60-იან წლებში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იქ ეს დიდი ფართი იყო 250 კვადრატულ მეტრზე მეტი. იქ გაგმეთავსებინა ეს მემორიალური კაბინეტები და გაკეთდა არაჩვეულებრივი სივრცე. აი განთავსდა ივანე ჯავახიშვილის, კორნელი კეკელიძის, ნიკო ბერძენიშვილის, შალვა ამირანაშვილის კაბინეტები მემორიალური და ახლა ხანს ჩვენ ცნობილი მეცნიერი იურისტის ისიდორე დოლიძის ოჯახმა გადმოგცა მისი რამდენიმე პირადი ნივთი, მისი საწერი მაგი და პლუს ბიბლიოთეკის ნაწილი. რაც შეეხება ილია აბულაძის და ელენე მეტრეველის კაბინეტებს, ეს კაბინეტები ცალ-ცალკე იყო და აღსანიშნავია, რომ ამ კაბინეტებში თანამშრომლები მუშაობდნენ. ჩვენ გამომდინარე ფუნქცია დაკარგული ჰქონდა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვერემონტებინა კიდევ ერთი სივრცე, სადაც ილია აბულაძის კაბინეტი იყო. აქედან გაგვეტანა ის ნივთები, რომლებიც ეკუთვნოდათ თანამშრომლებს და აქვე განლაგებული იყო ელენე მეტრეველის კაბინეტი, რომელიც მეორე დირექტორი იყო ამ ინსტიტუტის. ეს სივრცეც ძალიან საინტერესო იქნება ყველა ჩვენი მეცნიერისთვის, რომელიც მუშაობს, თქვათ, ილია აბულაძის და ელენე მეტრეველის პროფილით. აქ ზოგიერთი ისეთ წიგნია დაცული, რომელიც საერთო ფონდში ბიბლიოთეკისა არ არის. ისე რომ ამ კაბინეტების გამოყენება შეუძლიათ მეცნიერებს მეცნიერული კვლევისთვის და ასევე ჩვენ შეგვიძლია ცხადია მოსულ სტუმრებს დავათვალიერებინოთ ეს სივრცე. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მემორიალურ მუზეუმ კაბინეტების სამსახურის ხელმძღვანელი ნინო მეურმიშვილი საზოგადო მოღვაწეების მემორიალურ ნივთებს და წიგნად ფონდებს თავად გვათვალიერებინებს. როგორც ჩვენთან საუბრის დროს აღნიშნავს, სივრცე განკუთვნილია ნებისმიერი მსურველისთვის, როგორც სკოლის მოსწავლეებისთვის, ასევე სამეცნიერო კვლევებით დაინტერესებული პირებისთვის. 30 ივნის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დაარსების დღესთან დაკავშირებით ცენტრში გაიხსნა მემორიალური მუზეუმ კაბინეტების ორი ახალი სივრცე. ერთ-ერთ სივრცეში განთავსებულია ილია აბულაძისა და ელენე მეტრეველის მემორიალური კაბინეტები, ხოლო მეორე სივრცეში განთავსდა ხუთი მემორიალური კაბინეტი. ამ სივრცეში განთავსებულია ნიკო ბერძენიშვილის, კორნელი კეკელიძის, ივანე ჯავახიშვილის, შალვა ამირანაშვილის და ისიდორე დოლიძის მემორიალური კაბინეტები, მათი კოლექციები და მათი პირადი ნივთები. ეს გახლავთ კორნელი კეკელიძის წიგნადი ფონდი, მისი სამუშაო მაგიდა და ცავარძელი. ეს არის კოლექცია, რომელიც გადმოსცა ოჯახმა. აქეთ განთავსებულია ივანე ჯავახიშვილის კაბინეტი, მისი წიგნადი ფონდი და მემორიალური ნივთები.
ეს ავეჯი შეიქმნა პირადად ივანე ჯავახიშვილის დაკვეთით და მისი დიზაინით, ჩვენი წიგნების კარა და რომელიც მოძრაობს და თვითონ საკუთარ დიზაინით შექმნა. აქ გახლავთ მისი მეუღლის ნაქონი ვიოლინო და წიგნადი ფონდი. აქვე სივრცეში განთავსებული ასევე შარლ ამირანიშვილის წიგნადი ფონდი, მისი სამუშაო მაგიდა და ნივთები, არქეოლოგიური ძიების დროს აღმოჩენილი ნივთები, სხვადასხვა მედლები, ჯილდოები. და სულ ბოლოს ცენტრის იუბილესთან დაკავშირებით ისიდორე დოლიძის ოჯახმა, მისმა ქალიშვილმა თინა დოლიძემ გადმოსცა ცენტრს მამის წიგნადი ფონდის ნაწილი და მისი სამუშაო მაგიდა. ასევე მისი პირადი ჭადრაკი, რომელიც ძალიან უყვარდა როგორც ჩანს. კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი 1958 წლის 30 ივნისს პროფესორ ილია აბულაძის ინიციატივით დაარსდა. ცენტრი უძველესი ხელნაწერი წიგნებისა და ისტორიული საბუთების ყველაზე მნიშვნელოვანი საცავია საქართველოში.